რომ სხვასაც შენდობა მიცეთ და ძალიან ხოვ დუბალს იმისათვის რომ ჩვენაც შეგვინდონ ერთმანეთთან მისვლა სხვანაირად არ შეიძლება მე ამ პატარა უპლეც ყველა შევახსენებ უკაცრავად მერაბ კოსტავას სიტყვებით წილხვედრ სიკვდილს თუ გუმზერდი ავად მაშინ ნამუსის კუდი გავთელო ჩემი სამშობლო ზეცაა თავად მერე ეს მიწა და საქართველო საქართველოს გავუმარჯოს თქვენ გაგიმარჯოს ფოტოზეა რაღაცა ფოტოზეა რაღაცა რაღაცა